თვითონ ხალხმა გვაიძულა, რომ ჩვენ აუცილებლად ერთად უნდა ყოფილიყავით სიცოცხლის ბოლომდე. კახი, მე მეუნებიან, გივი როგორ არის? და ერთხელ ეგ გაცოფდა. მაგას უთხრეს გივიო, კახი როგორ არისო და მე მაგისთონა მახინჯი ვარ, მე აყვირდა მთელი ბაზარი ზედ უყურებდა. შენზე მოხდენილი ვარ. ნუ კარგი ახლა, ნუ კარგი ახლა. მეგობარია და ნუ. ვთქვი, ნუ კარგი ახლა. ჩემზე მოხდენილიც არის, ჩემზე სიმპათიურიც არის, ჩემზე კარგი მეთქი იყოს მეთქი, მაგრამ ეხლა სულ გაუტია კაცო. შენზე მაღალი ვარო კაცო, იძახის კაცო. ეხლა ეგეც რამე ეხლა ნუ ყველაფერს თავის საზღვარი ხო აქვს არა. გინდა თუ არა შენზე მაღალი ვარო და რომ მელაპარაკება, ასე კი არ მელაპარაკება. აი ეს მელაპარაკება. რათა ლაპარაკობ მეთქი ესე და აი ეგ ხარო. მე ზემოდან გიყურებ.